ახლა გადაცემაში მეორე სტუმარი გვერდდება შესაბამისი ნუმერაციის მიხედვით სატელევიზიო ეთერი ეთმობა ბორჯომში გახარია საქართველოსთვის პროპორციული სიის პირველ ნომერს კოკა კობალაძეს. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. როგორც ვიცით, ხართ სოციალური მედიის მენეჯერი და თქვენი პროფესიული განათლება კომუნიკაციებს უკავშირდება. პირველ რიგში საკუთარი თავი რომ წარადგინოთ, რა გამოცდილება გაქვთ, რატომ გადაწყვიტეთ პოლიტიკაში მოსვლა და რატომ გახარია საქართველოსთვის? Პირველ რიგში მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენ ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ზოგადად ისედაც ჩემი მოწოდებიდან გამომდინარე წერილობიდან და ხალხთან კომუნიკაციის კუთხით ყოველთვის როცა საშუალება მეძლევა, ამას ყოველთვის აქტიურად ვიყენებ და ამისთვის დიდი მადლობა თქვენ. რაც შეეხება ჩემს შესახებ ინფორმაციას, მე განათლებით ბიზნეს ადმინისტრირების მენეჯმენტის კუთხით მივიღე განათლება უმაღლესი, შემდეგ პროფესიით სოციმედია მენეჯერი ვარ და ასევე წერალი, როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა. ჩემი ამ პლატფორმაზე გამოჩენა იყო ერთობლივი იდეა, ინიციატორი რა თქმა უნდა მე ვიყავი, მინდა და ჩემი ძალებით, ჩემი შემოქმედებითი მხარე და ასევე ჩემი იდეები, მიზნები განმეხორციელებინა თუნდაც ამ პლატფორმით და ამ პოლიტიკური კუთხით, რაშიც ჩემი თავი, ჩემი პრინციპები, ღირებულებათა სისტემის თანხვედრა დავინახე ბატონ გიორგის პარტიასთან და შესაბამისად სხვასთან არ მქონია არანაირი სურვილი, არანაირი არც შემოთავაზება ყოფილა ამასთანავე და არც რაიმე მოლაპარაკების. და არც აქამდე ეს არის თქვენი პირველი ნაბიჯი პოლიტიკაში. დიახ, ეს არის ჩემი პირველი ნაბიჯი, საერთოდ არ მაქვს პოლიტიკური გამოცდილება, მაგრამ ადამიანური ურთიერთობები და ასევე მიზნები, რომლებიც ვფიქრობ, რომ საერთოა ჩემი და ყველა იმ ხალხის, რომლებიც პიროვნულად ჩვენ სამშობლოს, ჩვენ კუთხეს და ულამაზეს კუთხეს ბორჯომის მხარდაჭერაში რაიმე პროგრესირებისკენ ხედავს, ჩვენ ერთობლივი აზრით და იდეით უნდა წარსდგეთ და უნდა განახორციელოთ, რა თქმა უნდა, როგორც მე მინდა კიდევ ერთი რამე აღნიშნო, ჩვენ არ ვართ ვინმეს წინააღმდეგ, ჩვენ არავის წინააღმდეგ არ ვართ, ჩვენ ვართ უბრალოდ იდეით, ვართ მოტივით, რომელი მოტივიც არის ჩვენი ლამაზი საქართველოს, ჩვენი უმშვენიერესი და უძვირფასესი კუთხეების განვითარება, ზრდა და ტურისტული პოტენციალის მაქსიმალურად რეალიზაცია გამოყენების. როგორია თქვენი პარტიის საარჩევნო პროგრამა, ხედვა? პარტიის ლიდერი გიორგი გახარია არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ქართული ოცნების ხელისუფლების დროს და ეს პარტიაც ახალი ჩამოყალიბებულია. რატომ უნდა გენდოთ ამომრჩეველი? რას ხედავთ ბორჯომში მთავარ პრობლემას და რას გააკეთებდით თქვენ პირადად საკრებულოში შესვლის შემთხვევაში მომდევნო 4 წელი? მოდი დავიწყებ იქიდან, რომ ვინაიდან პოლიტიკური გამოცდილება არ მაქვს, ჩემი პიროვნული და ასევე პარტიული ხედვა, როგორც თქვენ გითხარით, არის ის, რომ მომავლისკენ სწრაფად და ზუსტად განვითარება ჩვენი კუთხის და პოტენციალის ამაღლება, რა თქმა უნდა. მე პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ბორჯომსაც შეეხება, მაკავშირებს ძალიან ესეთი, აი, ყოველ წელს მთელი ბავშვობა გავატარებ, მთელი ბავშვობა ბორჯომში მაქვს გატარებული, კერძო წაღვაში, ჩემი მშობლიური მხარეა და საერთოდ კი ვარი ჩემი მეგობრების, აკაურების, ადგილობრივების და ჩემი ზუსტად ერთი და იმავეა, რომ ბორჯომს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, ტურისტული პოტენციალი მაქვს მხედველობაში, რომელიც აუცილებლად უნდა განვავითაროთ, ავითვისოთ და რეალურად მივმართოთ კონკრეტული მიზნებისკენ. არის მეორე მხარე, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება, რაც მხედველობაში მაქვს, ბევრი რაღაც, ბევრი დეტალია, ბევრი ადგილია, რაც რეალურად შეიძლება ავითვისოთ და შესაძლებელია, რომ გამოვიყენოთ ჩვენს, როგორც ასე და ჩვენი ქვეყნის წარმოსაჩენად. და ასევე მაქვს მხედველობაში გამწვანება, ძალიან გული მტკივაროთა, როდესაც მივდივარ და გზაც ვხედავ, გადამწვარ ტყეებს, ხეებს და ძალიან გულზე მხდება ეს ფაქტი და ერთ-ერთი ჩემი მთავარი მიზანი არის ეს, რომ ზუსტად ეს გამწვანება და როგორიც იყო ბორჯომი
ვერდენის ესეთ ტყე-პარკი და ესეთი ულამაზესი ნაძვები ზუსტად იგივე ანალოგიური დაუბრუნოთ ჩვენს მოსახლეობას. მოლოდინი როგორი გაქვთ საკრებულოში თქვენ გექნება თუ არა შესვლის შესაძლებლობა და ასევე პარტიულ სიაში მყოფ სხვა წევრებს? ანუ როგორ ფიქრობთ, რამდენი ადამიანი შეიძლება შეხვიდეს საკრებულოში? ერთი რაღაც არის, რაზეც ძალიან დიდი ხანი ფიქრობდი. Амбициები პოლიტიკური амбициები საერთოდ არ მქონია არასდროს ცხოვრებაში და ახლა ამ ეტაპზე ჩემი გარშემოყოფების ჩემი ერთგული მეგობრების და ასევე გულშემატკივრების იმედი მაქვს პირველ რიგში ამას უწყვირავს ჩემი ამორჩეულობები ჩვენი ამორჩეულობები იქნება იმ ადამიანების იმედი მაქვს ვინც რეალურად იაზრებს პრობლემას დღესდღეობით რაც ჩვენ გვიდგას არა მარტო ამ რეგიონში ზოგადად საქართველოში და ზუსტად მაქვს იმ ხალხის იმედი ვინც პროგრესულად მოაზროვნეა ვინც ფიქრობს ზრდაგანვითარებაზე და ვინც თვლის რომ ჩვენი აი ეს ტერიტორია ჩვენი ეს დიდი პოტენციალის მქონე რეგიონი უნდა განვავითაროთ და ყველანაირად ხალხის სამსახურში მე პირველ რიგში ერთადერთი რაც შემიძლია თქვა ეს ჩემი გადაწყვეტლება ჩემი ნაბიჯი რომ პოლიტიკურ პლატფორმაზე დღეს მე აქ ვარ ემსახურება ერთადერთს რა იმას რომ თუ კი ვინმეს ცხოვრება თუ კი რომელიმე ერთი ადამიანის ცხოვრება ერთი ოჯახის ცხოვრება უკეთესობისკენ შემიძლია რომ შევცვალო და ეს გადმოსახედი ამ ამაში მეხმარება და ხელს მიწყოს მე ამას აუცილებლად გავაკეთებ მე როგორც პირველი ნომერი და როგორც საკრებულოში მომავალი ასე ვთქვათ როგორ ვთქვათ შესვლის პრეტენდენტი პრეტენდენტი რა თქმა უნდა ვიქნები აუცილებლად ერთ პირველად ანუ ცალსახად ხალხის ხმა, ცალსახად იმ ადამიანების ამოძახილი და იმ ადამიანების სიტყვა, ვისაც გასაჭირი აქვს, ვინც ამ ყველაფერს, ვინც ამ რეალობას რთულად ეგუება და ვერ ადაპტირდება. მე ვიქნები ამ ხალხის პირდაპირი თუ იგივე ზუსტად სიტყვა და ხმა. ერთადერთი ეს შემეძლია გითხრათ. მე ეს ამ იდეით მოვედი, ეს იდეა მაქვს, ეს მიზანი მაქვს. სხვას მე არც პიროვნულად, არც ისე და არც ამბიციურად არ გამაჩნია არანაირი რაღაცა პოლიტიკური ამის დაწყებულა ჩემი კარიერული ცხოვრება, არც დამთავრდება და მე ზოგადად როგორც ხელოვანი ისეთი ეს მაქვს მხარე უფრო მეტად ვიდრე პოლიტიკური. კი ბატონო, თქვენი გუნდის წევრებიც რომ დაასახელოთ, ვინ არიან პარტიულ სიაში, როგორ და რის მიხედვით შეარჩიეთ ისინი და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმაზეც, რომ თქვენმა თანაგუნდელებმა ბორჯომში დატოვეს პარტიის რიგები. როგორ ფიქრობთ, რატომ და რამდენმა ადამიანმა? მინდა რომ ყურადღება გავამახლო ზოგადად რაც შეეხება სიას და ჩემი გუნდის წევრებს, მოდი ღიად დავტოვებ ამ კითხვას, რადგან თვითონ თავიანთი სურვილიდან გამომდინარე მე არ ვიცი რამდენად სურთ ამის წარმოჩინება შესაბამისად. რამდენ წევრიანია თქვენი პარტიული სია? მაშინ ეს ეს დეტალის დასაზუსტებელია, ვინაიდან ახსენეთ რამდენიმე ადამიანი გამოდგა, ვინც პარტია დატოვა. ამას თავისი მიზეზები ჰქონდა. რა მიზეზები უკაცრავად? აუცილებლად როგორ? რა მიზეზებით დატოვეს? ერთ ყველაზე უმთავრესი მიზეზი რაც იყო ჩვენი პარტიის წევრობის დატოვებისა, ეს იყო ზეწოლა, ეს იყო მუქარა დაშინება და ბუნებრივია ყველა ვერ უძლებს ამ ყველაფერს და ძალიან გულით კი ვარ, რასაც შენი როგორც ადამიანის გადაწყვეტილებას ელემენტარულად დემოკრატიულ საქართველოში პასუხისგებლობით არეკიდებიან და მუქარა და ზეწოლა. ვისი მხრიდან იყო მუქარა ზეწოლა და რა ამყარებს თქვენს ეჭვებს რომ ეს იყო მუქარა ზეწოლა და ამიტომ გადაწყვიტეს პარტიის რიგების დატოვება? ოპონენტების მხრიდან იყო ეს ყველაფერი. თვითონ ამ ადამიანებმაც თქვეს თავიანთი სათქმელი რომ აი ფიზიკურად აღარ შეგვიძლია იმიტომ რომ ასე მოხდა იძულებითი წესით ხელი მოაწერინეს და რამდენმა წევრმა დატოვა საერთო ჯამში? რამდენმა წევრმა დატოვა საერთო ჯამში თქვენი პარტია? რამდენმა წევრმა დატოვა? დიახ, ზუსტ ციფრს ამ ეტაპზე ვერ დავასახელებ სამწუხაროდ. კარგით. და ეს ადამიანები არიან ყველა ბორჯომელები, ანუ ადგილობრივები? დიახ.
Да, რა თქმა უნდა, ეს და რა კითხვას დასვით რომ რა წესით შეიძლება ეს ადამიანები, ეს არის ელემენტარული ერთადერთი წესი, ღირებულებები და ადამიანური პიროვნული მახასიათებლები. გასაგებია. როგორია თქვენი გუნდის, თქვენი პირადი და თქვენი გუნდის მოლოდინი თავარ კონკურენტად ვის აღიქვამთ და რატომ უნდა გამოუცხადოს ნდობა ამომრჩეველმა პარტიას გახარია საქართველოსთვის? Первое вообще, мне давно нужно есть, რომ დასაწყისშივე ვთქვი და ახლაც გავმეორებ, რომ არავის წინააღმდეგ ვართ. ჩვენ გასაკეთებელს ვაკეთებთ იმ გასაკეთებელს, რაც რა იდეა ზუსტად საქართველოს და ჩვენი ქვეყნის წინსვლას და ეკონომიკურ ზრდას და განვითარებას და ასე შემდეგ ყველაფერს ამ მთლიანობას ერთად ემსახურება. ოპონენტებად თუ აქეთ თუ აღგვიქვამენ, ეს ალკე საკითხია, თუმცა ჩვენ არანაირად ოპონირებას არ უწევთ კონკრეტულად, ანუ რადიკალური ვერ ვიქნები რადიკალური და ვერ ვიტყვი იმას, რომ კონკრეტულად თუნდაც მართველი პარტია არის ჩვენი ოპონენტი და მას უპირისპირდები და ასე შემდეგ, ეს ასე არ არის. ჩვენ უბრალოდ რატომ უნდა დაგვიჭიროს მხარი ამომრჩეველმა, ერთადერთია, მე რა ვიცი, გამეორდები კიდევ ვიტყვი, რომ ჩვენ ზუსტად ერთადერთი გიორგის ბატონ გიორგის რაც სურს, ეს არის ის, რომ ახალგაზრდების სრული მობილიზება და წინა ფლანგზე წარმოწევა პოლიტიკაში, ერთნაირი სახეები, ერთნაირი ტიტულები, ერთნაირი რიტორიკა, ეს უკვე რაღაცნაირად ქართულ ხალხს ფიქრობ, რომ ცოტა მობეზრდა. ჩემი აზრია ესეთი, სუბიექტური ვიქნები და ვიტყვი. ბატონ გიორგის ერთ-ერთი პრივილეგია, მე ვფიქრობ, რაც არის, ეს არის ის, რომ ახალგაზრდების დიდი მხარდაჭერა აქვს. ძალიან დიდი და ახალგაზრდები ჩვენ ვართ ამ ქვეყნის ხმა. ამ ქვეყნის განვითარება და ამ ქვეყნის ზუსტად წამყვანი რგოლი, მე ესე ვიტყოდი. დიდი ძალა რა. გასაგებია, მადლობას გიხდით ჩართვისთვის, მაყურებელ შევახსენებ, დღისამბები შეკითხვებს პასუხობდა გახარია საქართველოსთვის პროპორციული სიის პირველი ნომერი კოკა კობალაძე.